თავმჯდომარე რესპუბლიკელი დავით უსუფაშვილი. ბატონ დავით, საღამშვიდობისა დიდი მადლობა, რომ ხართ კონტაქტზე და პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. მოგესალმებით, საღამშვიდობო. ბატონ დავით, პარლამენტს თავმჯდომარეობთ უკვე 4 წელია. თანამდებობიდან წასვლა სულ რაღაც 2 თვეში მოგიწევთ. სად წარმოგიდგენიათ თქვენი მომავალი საქმიანობა? რიგით კანონმდებლად გისმენთ? ეს არის ჩემი პირველი შეკითხვა. ჩემი მომავალი საქმიანობა წარმოგიდგენია ამავე შენობაში, რომელიმე ოთახში. ოთახის სიდიდე და ასე ვთქვათ თანამდებობა დამოკიდებული იქნება პარლამენტში არა მხოლოდ ჩემი, არამედ ზოგადად სხვა პოლიტიკური ძალების და საერთოდ შედეგებზე არჩევნების. ასე რომ მე მონაწილეობ არჩევნებში, ვარ რესპუბლიკური პარტიის სიის პირველი ნომერი, გაუძღვები რესპუბლიკური პარტიის კამპანიას. მე კენჭს ვიყრი საბურთალოს მაჟორიტარულ ოლქში, ბახტრიონის ნომერ მე-3 საარჩევნო ოლქში. ასე რომ ამ წუთის მდგომარეობით მე სრულად ვარ მობილიზებული იმისთვის, რომ ჩემს კოლეგებთან ერთად, რესპუბლიკელებთან ერთად პარლამენტში გავაგზავნო საქმიანობა. ბატონ დავით, როგორი იქნება არჩევნების შედეგი? როგორია თქვენი პროგნოზი? არჩევნების შედეგი იქნება კარგი. მე დარწმუნებული ვარ, რომ მივიღებთ უკეთეს პარლამენტს. მე დარწმუნებული ვარ, რომ 9 ოქტომბერს ჩვენ გავიღვიძებთ უკეთეს საქართველოში, სადაც ჩატარებული იქნება არჩევნები უფრო თავისუფალი და უფრო სამართლიანი, ვიდრე იყო წინა არჩევნები. და ამის შედეგად ქართველი ხალხის ნება იქნება ადეკვატურად ასახული საქართველოს პარლამენტში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ხალხის ნების ადეკვატურად ასახვის შემთხვევაში საქართველოს პარლამენტში რესპუბლიკურ პარტიას ექნება ღირსეული ადგილი ძალიან ბევრ სხვა პოლიტიკურ ძალასთან ერთად და ჩვენ გადავდგავთ კიდევ ერთ სერიოზულ ნაბიჯს მრავალპარტიული დემოკრატიული პოლიტიკური სისტემის დასამკვიდრებლად. ეს იქნება არჩევნების უშუალო შედეგი. შემდეგ დაიწყება მოლაპარაკებები ჩემი ღმართმენით კოალიციური მთავრობის ფორმირების თაობაზე. ჩვენ რესპუბლიკელები ამ პროცესში ვიქნებით ჩართული. თუ მოხერხდება ჩვენი საარჩევნო პროგრამის სხვა პოლიტიკური ძალების საარჩევნო პროგრამებთან დაახლოება, ვიქნებით სახელმწიფო სისტემაში, თუ არა ვიქნებით ოპოზიციაში. თქვენ არ გამორიცხავთ, ბატონ დავით, რომ კოალიციური მთავრობა იქნება და თქვენ არ გამორიცხავთ იმას, რომ კლავ გაერთიანდეთ ქართულ ოცნებასთან ერთ პოლიტიკურ გაერთიანებაში? მე ვიცი, რომ რესპუბლიკური პარტია თავისი შემადგენლობით საქართველოს პარლამენტში იქნება მზად გამართოს მოლაპარაკებები იმ პოლიტიკურ ძალებთან, რომლებსაც კანონის უზენაესობა, დემოკრატია, ევროპული ინტეგრაცია, ნატოში გაწევრიანება, ეს არის ჭეშმარიტი ამოცანა და არა ლამაზი სიტყვები სალაპარაკოდ, იმ ადამიან იმ პოლიტიკურ ძალებთან, რომელთაცაც გადაწყვეტილი აქვს ქართული სახელმწიფო აქციონ წელში გამართულ მდიდარ ეკონომიკურად წარმატებულ უსაფრთხო ქვეყნად, ასეთ ძალებთან ჩვენ მზად ვიქნებით მოლაპარაკებების. შესაძლოა, ბატონ დავით, შეიძლება რომ ეს იყოს ნაციონალური მოძრაობა? შეიძლება, ამას ახლა ვერავინ იტყვის. შეიძლება რომ ეს იყოს ნაციონალური მოძრაობა? უკაცრავად? შესაძლოა რომ ეს იყოს ნაციონალური მოძრაობა? დღევანდელი გამოსახედიდან მე ამის შესაძლებლობას ვერ ხედავ. კარგით, ექსპერტები ამბობენ, რომ მთავარი ინტრიგა იქნება 8 ოქტომბრისა, თუ ვინ იქნება მთავარი ოპოზიციური ძალა ქვეყანაში და მოიპოვებს თუ არა ქართული ოცნება 95 საპარლამენტო მანდატს, როგორც ეს იწინასწარმეტყველა ბიძინა ივანიშვილმა. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ? მე არ მგონია, რომ მთავარი კითხვა ისაა, ვინ იქნება ოპოზიცია. მთავარი კითხვა ისაა, ვინ იქნება ხელისუფლებაში. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ამაზე უნდა გასცეს პასუხი ქართველმა ხალხმა და ქართველმა ხალხმა უნდა გაარკვიოს, ვინ ემსახურება ყველაზე უკეთ საქართველოს სახელმწიფო ინტერესებს, ვინ არის უფრო კვალიფიციური, უფრო პროფესიონალი იმისთვის, რომ საპარლამენტო თუ სამთავრობო საქმიანობაში წინ წაიყვანოს ქვეყანა, ვინ მიდის პარლამენტში იმისთვის, რომ პარლამენტში იმუშაოს და ვინ მიდის იმისთვის, რომ პარლამენტში იჯდეს, ან თუნდაც უარც არ იჯდეს ხოლმე და ხმის მიცემისთვისაც ესე იგი დიდი წვალება დაგჭირდეს, რომ ადამიანები პარლამენტში შეიკრიბონ. აი ესაა გადასაწყვეტი, ვის ექნება ხელისუფლება. რა შეეხება იმას, თუ ვინ რამდენ ხმას მიიღებს და ასე შემდეგ, მე პრინციპულად არასასურველ, არამიზანშეწონილ მოვლენად ვიმაჩნია საქართველოს დაბრუნება უკან. უკან, როდესაც რომელიმე ერთ პარტიას, გინდეს კომუნისტური ყოფილიყო და გინ მოკავშირე და გინაც მოძრაობა, ჰქონდა ერთპარტიული საკონსტიტუციო უმრავლესობა, რის შედეგადაც ქვეყანა ნელ-ნელა მიექანებოდა ხოლმე ავტორიტარიზმის ან კიდევ უარესის ჭაობში. ეს არის პრინციპულად არასასურველი მოვლენა, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში აუცილებელია მრავალპარტიული პოლიტიკური სისტემის დამკვიდრება. ჩვენ აუცილებლად უნდა მივახციოთ იმას, რომ დემოკრატიულ საწყისებზე იყოს პოლიტიკური სისტემა აწყობილი და არ ქონდეს განცდა იმისა, რომ ერთი ძლიერი პოლიტიკური მონოლითი თავისი პირამიდით, ისე როგორც ეს ვნახეთ ძალიან ბევრჯერ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამას აღარ უნახავთ საქართველოს. ჩვენ გვექნება უფრო ძლიერი და უფრო სუსტი პარტიები,
პარტია ბრონებსაც ეყოლებათ ბევრი პარლამენტარი და ზოგი ცოტა, მაგრამ ის რომ ერთი პარტიის, ერთი პოლიტიკური ზალის ხელში აღმოჩნდეს ყველაფერი ამ ქვეყანაში, რომელიც აჩენს ხოლმე ილუზიას მოკლევადიანი სწრაფი წარმატებების, მერე ჩვენ ნახეთ, რითი მთავრდება ხოლმე ასეთი მოვლენები, ასეთ პოლიტიკურ ძალას სულიად უქრდება, უქრება თავისი გადაწყვეტილებებზე, მოქმედებებზე კრიტიკული შეხედვის შესაძლებლობა და სურვილიც კი და ბოლოს და ბოლოს ძალიან მარტივად ვიტყვი. თუ ჩვენ მივდივართ ევროპისკენ და გვინდა ევროპული დონის კეთილდღეობა, ჩვენ გვინდა ევროპული დონის დაცულობა, ჩვენ გვინდა ევროპული დონის ხელფასები თუ სამუშაო ადგილები, ევროპაში ეს მიღწეული იქნა ზუსტად პოლიტიკური კონკურენციით, როდესაც პოლიტიკური ძალები ერთმანეთთან შეჯიბრში უკეთეს და უკეთეს კანონებს იღებდნენ. და რა იმ შემთხვევაში, როდესაც ერთი ძალა დაჯდებოდა, გადაიღებდა ფეხს ფეხზე, იმიტომ რომ ყველაფერი გარანტირებული ჰქონდა და აყვავებდა ქვეყანას. ასეთი აყვავებული ქვეყანა ჩვენ არ გვინახავს. ხელშეკრულებაში დემოკრატიული, ვიცით ასეთი დიქტატორული ქვეყნები, რომლისკენაც მე დარწმუნებული ვარ, საქართველო არ წავა. ბატონ დავით, 2014 წელს ერთ-ერთ ინტერვიუში თქვენ განაცხადეთ, რომ რესპუბლიკური პარტია კოალიციას ყველაზე ბოლოს დატოვებს. ფაქტია, რომ თქვენი მოლოდინი არ გამართლდა. რატომ? რა იყო ის მთავარი რის გამო? რატომ დღეს ვინაა კოალიციაში დარჩენილი? კონსერვატორები მაგალითად, ბატონ დავით. როგორ? ზუიაძიძიგური რჩება ქართულ ოცნებაში. სად რჩება? ქართული ოცნების სიაში, რიგებში რჩება. მოდი ამაზე არჩევის გავაკეთოთ განსხვავება. ზუიაძიძიგურმა ესე გადაწყვიტა პარტიულად არ მიიღო საერთო მონაწილეობა არჩევნებში. ზიძიგური და კონსერვატორები არ არიან საარჩევნო ბლოკის ან კოალიციის წევრი და კოალიცია როგორც ასეთი ამ არჩევნების პირობებში უკვე აღარ არსებობს. ამიტომ ჩვენ დიახად შევასრულეთ ჩვენი სიტყვა. ძალიან ხშირად შესაძლოა ჩვენთვის ელექტორალურად დამაზიანებლადაც კი შესაძლოა ჩვენ 6 თვითადრე დაგვეტოვებინა თავრობა და სამინისტროების პოსტები, ახლა საარჩევნო თვალსაზრისით უფრო წინ ვიქნებოდით. მაგრამ ჩვენ არ გავაკეთეთ ეს, იმიტომ რომ ჩვენ ბოლომდე მივიყვანეთ ყველა ის დაწყებული საქმე, რომელიც იყო თავდაცვის სამინისტროს მიმართულებით, იგივე პარლამენტის მიმართულებით, სხვა მიმართულებებით და ჩვენ კოალიცია დიახ, ანუ კოალიციური პასუხისმგებლობა არც ერთი წუთით და წამით არ მოგვიხსნია. და არავისი ადრე არ დაგვიტოვებია. დიახ, ჩვენ შევასრულეთ ეს პირობა კოალიციის პარტნიორებთანაც და ქართველ ხალხთანაც. გასაგებია, თუმცა დატოვეთ კოალიცია და რა თქმა უნდა საზოგადოებას აინტერესებს რატომ. თქვენ თქვით ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ ქართულ ოცნებაში ბევრი ნორჩი ლენინელი და სტალინელია. აი ამ ადამიანების არსებობა გაერთიანებაში გახდა დაპირისპირების მიზეზი მართლ ძალასთან? Ну, ამ ადამიანების არსებობა იყო ერთ-ერთი დეტონატორი, განსაკუთრებით დაახლოებით 6 თვის წინანდელი მოვლენების დროს. ამ ადამიანებთან განშორება ქართულ ოცნებას გაუჭირდა და შესაძლოა ამანაც განაპირობა შემდგომი მოვლენები, თუმცა მათი უმრავლესობა დღევანდელ ქართულ ოცნებაში აღარ ჩანს, მაგრამ ახალი სახეები, განსაკუთრებით მაჟორიტარულ კანდიდატებად წარმოდგენილ სახეებში, სამწუხაროდ ხედავ ამავე პოტენციალის მქონე ადამიანებს. 2016 წლის თებერვალში ასევე მაინტერესებს აი თქვენი ინტერვიუდან მონარიდი, მინდა რომ აი თქვენი კომენტარი ახლა შეფასება. 2016 წლის თებერვალში თქვენ გაქვთ ნათქვამი, რომ ბიძინა ივანიშვილი დღეს თქვენთვის უფრო აღმატებული და მაღალია, ვიდრე 4 წლის წინ იყო. ესეთი განცხადება გააკეთეთ თქვენ. რა შეიცვალა თებერვლიდან მარტამდე? აი ერთ თვეში ამ განცხადებიდან თქვენ კოალიცია დატოვეთ. დღესაც ასე ფიქრობთ, დღეს თქვენთვის ბიძინა ივანიშვილი უფრო აღმატებულია, ვიდრე იყო 4 წლის წინ? ბიძინა ივანიშვილმა თავისი სიტყვა შეასრულა ის, რაც მან თქვა 2011 წელს, მაგრამ ჩემი აზრით მან თავისი საქმე ბოლომდე ვერ მიიყვანა. იგი ისე წავიდა პრემიერ-მინისტრობიდან, რომ ქვეყნის პოლიტიკური სისტემა, მართველობის სისტემა არ იყო ბოლომდე გამართული და მან ძალიან ბევრ ამაში შეგვიშალა ხელი, უამრავი დრო და ენერგია დავხარჯეთ სრულიად ისეთ არასასურველი პრობლემების მოგვარებაში სისტემის შიგნით, ეს ერთი. მეორე, ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ მისი ხედვა იყო მრავალპარტიული საქართველო, მისი ხედვა იყო კოალიციური დემოკრატიული სისტემა და ამ ხედვას იგი პირდებოდა ქართულ ხალხს. ამ გაზაფხულიდან ქართულმა ოცნებამ სხვა კურსი აირჩია, სხვა გზა აირჩია, გზა რომელიც კიდევ მეორე ამ ქვეყანაში რამოდენიმეჯერ აირჩია მართველმა ძალამ და სამწუხაროდ ყველა ესეთი მცდელობა ძალიან ცუდი შედეგი დასრულდა. მე არ მინდა რომ ახლა ეს ასე მოხდეს, ამიტომ დარწმუნებული ვარ რომ ამ არჩევნებზე საარჩევნების შედეგი, ქართველი ხალხის კოლექტიური სიბრძნე განაპირობებს იმას, რომ პარტია ქართულ ოცნებას ექნება თავისი ღირსეული ადგილი, შესაძლოა წამყვანი ადგილი მომავალ ხელისუფლებაში, მაგრამ იგი არ იქნება ერთადერთი და განუმეორებელი, რომელიც მას მიიყვანს იმავე პრობლემამდე, რომელსაც მივიდა ყველა წინა ხელისუფლება.
Am konkretul საკითხებში რა არის წვლილი ვიძინა ივანიშვილის, რა არის წვლილი დღევანდელი ოცნების ასე ვთქვათ წინახაზის, მე ამის გაკვევას უკვე აღარ შეუდგები. Რესპუბლიკური პარტიის კონკურენტია პარტია ქართული ოცნება, პრემიერ-მინისტრი კვირიკაშვილი და პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი ჩვენ ვემსახურებით საქართველოს და სახელმწიფოს ჩვენს თანამდებობებზე, მაგრამ ამარჩევნებზე მიუძღვებით წინ განსხვავებულ პოლიტიკურ ძალებს, კონკურენციაში მყოფ პოლიტიკურ ძალებს, რომლებმაც ერთმანეთთან თანამშრომლობით გასული 4 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი რამ გააკეთეს, ბევრი რამ არ გამოგვივიდა სამწუხაროდ. მომავალში არ არის გამორიცხული, რომ ჩვენ ისევ ერთად მოგვიწიოს ყოფნა, თუმცა ამისთვის აუცილებელია, რომ ჩვენი პროგრამები, ჩვენი ქმედებები, ჩვენს მიერ პარლამენტში შეყვანილი პარლამენტის წევრები იყვნენ თავსებადი. ამას მომავალი გვაჩვენებს. ბატონ დავით, იყო თუ არა შემოთავაზება პრემიერისგან, რომ თქვენ დარჩენილიყავით ქართული ოცნების რიგებში, უბრალოდ როგორც დავით უსუფაშვილი და არა როგორც რესპუბლიკელი დავით უსუფაშვილი? ამ თემაზე მე მგონი საკმაოდ ვისაუბრეთ თავის დროზე, ამიტომ მე დამატებით კომენტარებს საჭიროდ აღარ ვთვლი. ეს უკვე წარსულია, იყო განსხვავებული ხედვები ამ თემაზე. მე ვთვლი, რომ რესპუბლიკური პარტიამ და მე პირადად გადავდგით სწორი ნაბიჯი გამართული ჯანსაღი დემოკრატიული სისტემის დასამკვიდრებლად საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენ სახელმწიფოს შექმნის პროცესში ვართ და ამის მის პრიორიტეტებს უნდა დაუქვემდებაროთ ყველა ჩვენი პერსონალური მოსაზრება თუ ხედვა თუ გეგმა თუ ამოცანა. მე მგონია, რომ ჩვენ სწორი ნაბიჯი გადავდგით და ამ გზით მივდივართ არჩევნებზე და არჩევნების შემდეგაც. კარგით, იყო საუბარი ბატონ დავით, რომ შესაძლოა გიორგი პაპუაშვილის თანამდებობა დაგეკავებინათ და დანიშნულიყავით საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარედ. დაგვიდასტურებთ, რომ მოლაპარაკებები მართლაც იყო თქვენთან ამ საკითხზე? მე დაგიდასტურებთ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო ჩემთვის, როგორც საკონსტიტუციო სამართლის სპეციალისტისთვის, ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი უწყება. მე არ გამორიცხავ ამ უწყებაში მუშაობას, მაგრამ არა უახლოესი 10-15 წლის განმავლობაში. ეს არის ჩემი პირადი დამოკიდებულება, რაც შეეხება სხვისი ვინმეს ფრიდან ამ თემაზე ჩემთან საუბარს, მსგავსი არაფერი ყოფილა და გამორიცხავ, რომ ყოფილიყო კიდეც, იმიტომ რომ მე არ განმიცხადებია, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ცხოვრებიდან გადადგომის სურვილი ან რამე სხვა საქმიანობის დაწყების სურვილი. ვარ ქართულ პოლიტიკაში, ვემსახურები ამ საქმეს და ასევე ვაპირებ გავაგრძელო უახლოეს ხანებში. მაგრამ კარიერის თუ არ ვიცი ცხოვრების გარკვეულ ეტაპზე, ეს არ არის გამორიცხული. ეს არის ძალიან საპატიო მოვალეობა. საკონსტიტუციო სასამართლო არის უკიდურესად მნიშვნელოვანი ორგანო, რომელიც დღევანდელი მდგომარეობით არის ძალიან მძიმე ვითარებაში და ამ ვითარებიდან სასამართლოს ჭირდება გამოყვანა. ამიტომ მე ვფიქრობ არა იმაზე, ჩემს თავზე სასამართლოში, არამედ ჩემზე, როგორც პარლამენტის თავმჯდომარეზე, რომელსაც აქვს უფლება საქართველოს პარლამენტს წარუდგინოს საკონსტიტუციო სასამართლოში დასანიშნი ახალი წევრი, იმიტომ რომ სექტემბერში ვადა გაუდის 4 მოქმედ მოსამართლეს, აქედან ერთი დანიშნულია პარლამენტის მიერ, ანუ პარლამენტის კვოტა თავისუფლდება და მე ყველა ზომას ვიხმარ იმისთვის, რომ პარლამენტს შევთავაზო ღირსეული კანდიდატურა. მე დარწმუნებული ვარ, საქართველოს პრეზიდენტი ასევე მოიქცევა, უზენაეს სასამართლო ასევე მოიქცევა და ჩვენ შევძლებთ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო გავაძლიეროთ და გავამაგროთ 4 ახალი პრინციპული კვალიფიციური ავტორიტეტის მქონე მოსამართლე. გასაგებია ბატონ დავით, რადგანაც სხვა შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლოს დღევანდელი მდგომარეობის დიდხანს გაგრძელება, მიუხედავად იმისა, ვინ მტყუანია, ვინ მართალია იქ, სერიოზულ საფრთხეს უქმნის ჩვენ სტაბილურობას. გასაგებია, ამ თემასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, რახან საუბრობთ სასამართლოზე, ის პროცესები, რაც ვითარდება ახლა სასამართლო სისტემაში, რა შთაბეჭდილებას გიქმნით? არის პოლიტიზირებული ის, რაც ხდება დღეს ამ სისტემის ირგვლივ? მე მგონი უკვე მოგახსენეთ, ის რაც ხდება, ეს არის მიუღებელი, დაუშვებელი, ასეთი რამ არ უნდა განმეორდეს და ამ შექმნილი ვითარებიდან გამოსავალს მე ვხედავ სწორედ დაახლოებით ერთ თვეში 9-დან 4 ახალი მოსამართლის დანიშნაში, რომელსაც უნდა მოყვეს ყველა ჩვენგანის მხრიდან ცოტა შეცვლა დამოკიდებულებების და საკონსტიტუციო სასამართლოს ავტორიტეტის გაზრდაზე ფიქრი. მაგრამ ეს გარედან შეუძლებელია, თუ შიგნიდან სათანადო პროცესები არ იქნა და თუ თავად მოსამართლეთა კოლექტივმა ვერ შეძლო ყველა ჩვენგანის დარწმუნება იმაში, რომ ისინი არიან ობიექტური, მხოლოდ კანონს ემორჩილებიან, არ ყვებიან პოლიტიკურ სიოს იქით აქეთ და ასე შემდეგ. გასაგებია ბატონ დავით, დღევანდელი მდგომარეობით შთაბეჭდილება სულიად სხვაგვარია. შექმნილი სასამართლოს ირგვლივ, ამაში წვლილი ყველას მიგვიძღვის, როგორც ჩანს,
მაგრამ გამოსავალი არის ის, რაც მოგახსენეთ. სხვა ამბები პროკურატურა გამოიძიებს იმ საქმეს, ეს ერთი კონკრეტული მიმართულება, კიდე არ ვიცი სხვა მოვლენებია, მაგრამ სისტემურად გაჯანსაღების პროცესი დაკავშირებულია ახალი მოსამართლეების დანიშვნით. გასაგებია, ბატონ დავით, პრეზიდენტზე მინდა კითხოთ ახლა, მას დამოუკიდებელ არაგუნდურ თამაშის დებენ ბრალს ხშირად საკმაოდ. ვერაფრით შედგა ჯანსაღი თანამშრომლობა მარგველაშვილსა და მთავრობას შორის, ეს ცხადია. მიუხედავად იმისა, რომ კვერიკაშვილის დანიშნვის შემდეგ თითქოს ურთიერთობა პრემიერის ინსტიტუტთან გაუმჯობეს და მაინც ვერ შედგა ეს წარმატებული და მყარი თანამშრომლობა მათ შორის. რატომ? თქვენს ფიქრობთ, რომ პრეზიდენტი კონკრეტული პოლიტიკური პარტიის თამაშს თამაშობს? მე არ ვთვლი, რომ პრეზიდენტსა და პრემიერს შორის არ არის სათანამშრომლო ურთიერთობა. მე პირიქით მაგალითების მოწმე ვარ. ძალიან ბევრჯერ ჩვენ სამნი პარლამენტის თავმჯდომარის მონაწილეობით, პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი ვიხილავთ ხოლმე ძალიან მნიშვნელოვან საქმეებს, გვაქვს სრულიად ჯანმრთელი და ესეთი სათანამშრომლო საკონსულტაციო გარემო. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველა საკითხი ვთანხმდებით, და ეს არც არის სწორი და სასურველი. საქართველოს პრეზიდენტს კონსტიტუციით აქვს სრულიად განსაკუთრებული ფუნქცია, რომ ის, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს არც ერთი პოლიტიკური გუნდის წევრი, არც ერთი პოლიტიკური გუნდის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური დღის წესრიგის ხარდამჭერი და ასე შემდეგ. ახლა ისევე როგორც საქართველოს შეიძლება ყავდეს უკეთესი პარლამენტის თავმჯდომარე, შეიძლება ვისურვოთ, რომ პრეზიდენტი იყოს უკეთესი ამ ნაწილში, იმ ნაწილში, მაგრამ დღევანდელი მდგომარეობით მე ვთვლი, რომ საქართველოს პრეზიდენტი, საქართველოს პრემიერ-მინისტრი და თუ ზედმეტ მასში არ ჩაუმერთმევა თავის ქებაში პარლამენტის თავმჯდომარე, ეს სამი თანამდებობის პირი ვახერხებთ იმ დონის ურთიერთობას და თანამშრომლობას ერთმანეთთან, რაც საჭირო და აუცილებელია ქვეყნისთვის. კიდევ მეორემ, თალკეულ საკითხებში თუ გვაქვს განსხვავებული მოსაზრებები, ეს ნორმალური და ბუნებრივია. მაგალითად, პრეზიდენტს აქვს პარლამენტის მიერ და პარლამენტის თავმჯდომარის მიერ ხელმოწერილ კანონზე ვეტოს დადების უფლება, ანუ მისი უარყოფის უფლება. ახლა რამდენი პრეზიდენტი ამას გააკეთებს, მე თუ ეს მეწყინება, რომ მაშინ არ უნდა ვიყო ჩემს თანამდებობაზე. ისე როგორც პრეზიდენტი თუ რამე გადაწყვეტილებას მიიღებს, თქვა გამოაგზავნის პარლამენტში რომელიმე თანამდებობაზე ვინმეს დასანიშნად და მე ხმას არ მივცემ, არა მგონია პრეზიდენტს ეს ეწყინება, იმიტომ რომ მას დასახელების უფლება აქვს, ჩვენ გადაწყვეტილების მიღების უფლება აქვს. ასევეა მთავრობასა და პრეზიდენტს შორის. მე ვისურვებდი, რომ ქვეყანაში ყველა სხვა სახელმწიფო სტრუქტურა და ორგანო ამ დონეზე ფუნქციონირებდეს და თანამშრომლობდეს. ეს საკმარისად კარგი დონეა, თუმცა გაუმჯობესება შესაძლებელია და მე დარწმუნებული ვარ, რომ არჩევნების შემდეგ ამ საკითხშიც გვექნება წინსვლა. გასაგებია, ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვათ, ბატონ დავით. თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა ერთ-ერთ ინტერვიუში განაცხადა, რომ ინტერნეტ სივრცეში პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეო მასალების გავრცელების საქმის გამოძიების გაჭიანურება ბევრ ეჭვსა ჩენს და რჩება შთაბეჭდილება, რომ დამნაშავეებს შეგნებულად აფარებენ ხელს. თუ ფლობთ ინფორმაციას, ვის შესაძლოა აწყობდეს პროცესის გაჭიანურება, გისმენთ? Ну, არ არის ჩემთვის მარტივი ამ თემაზე საუბარი. თავდაცვის ყოფილი მინისტრი საუბრობდა პირადი ცხოვრების თაობაზე, ჭორების გავრცელების ფაქტის გამოძიებაზე. ეს მნიშვნელოვანია. მეც მქონდა განცდა, რომ სამართალდამცავი ორგანოები ყოველ შემთხვევაში ერთი ნაწილი ჩვენი სამართალდამცავი სისტემის თითქოს ახლოს იყო ამ კონკრეტულ საკითხში კვანძის გახსნასთან. თუმცა შემდგომ უკვე რამოდენიმე თვეა აღარაფერი მსმენია. მე კომენტარს ვერ გავაკეთებ ამ კონკრეტულ საქმეზე და არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ეს კონკრეტული საქმე არაფრით არ არის მეტი ან ნაკლები სხვა საქმეებზე, სხვა შემთხვევებზე, როდესაც მოხდა საქართველოში პირადი ცხოვრების საკითხებთან დაკავშირებით. ამ თემას ჭირდება ძალიან სერიოზული ყურადღება და მე ახლავე ვაცხადებ, რომ მომავალ პარლამენტში ჩემი ერთ-ერთი მთავარი ინიციატივა იქნება ის, რაც სამწუხაროდ 2012 წლის ბოლოს, 2013 წლის დასაწყისში, ანუ ამ პარლამენტის საქმიანობის დაწყების პირველ დღეებშივე ვერ მოხერხდა. მაშინ სწორედ თავდაცვის ყოფილი მინისტრი და მაშინ პარლამენტის წევრი თინათი დაშელი ლობირებდა ამ თემას, მაგრამ სამწუხაროდ მხარდაჭერა არ ქონდა საგამოძიებო კომისიასთან დაკავშირებით, რომელსაც სისტემურად უნდა შეესწავლა ის საქმე, საკითხები, თუ რა ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში აი ცნობილი ათასობით ვიდეო მასალის თუ აუდიო ჩანაწერების და სხვა საკითხებთან დაკავშირებით.
მე ვთვლი რომ მომავალი პარლამენტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანა იქნება როგორც იმ განვლილი 9 წლის ისე ახლა უკვე განვლილი კიდევ 4 წლის განმავლობაში ამ მიმართულებით რა ვინ რას აფუჭებდა ვინ რას არ აკეთებდა რა იყო შესაძლებელი და ასე შემდეგ იმიტომ რომ რჩება შტაბიშტილება რომ ამ კონკრეტული იარაღით პოლიტიკური მანიპულაციების მსურველი ადამიანების ქსელი არ არის განეიტრალებული. შესაძლოა ისინი არიან გარკვეულად პასიურ რეჟიმში, მაგრამ განეიტრალებული არ არიან და ამას ჭირდება ბოლომდე მიყოლა. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე მინდა გულწრფელად გისურვოთ წარმატება მომავალ საქმიანობაში. მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენს შეკითხვებს პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი პასუხობდა. რამდენიმე წუთში ვართ პირდაპირ ეთერში.